გახდება უბრალოდ ძიმს შემოვედით, საერთოდ იქ იმდრო ყველაფერი გადაკეთებია და არც არ ვიდა რომ სარგებლებიან და რათაჩე ეს არის შეგიძლია თქვა არ ფაქტს არ შევსწრებება რა არ უბრალოდ დაპოსტეს სადღეს ინფორმაცია გავცადე და მოვიდიო ის რომ დედა მოგვიჩნეს და დავიყარეთ ევროპა მოვიდა და წადით კლუბში იყავი შენ არ ვიყავ აპირებდი გადასვას და რათაც შეესწარი პრაიმერის პედაპეთერში და მოვიდნენ უცებ ყველა დააჩვენეს და იარაღი გამადეს თავზე და ძალიან ხლეობა არა უცარაც ანუ ძალა იყო გამოიყენეს ძალა არ გამოიყენეს ყველაფერსა ეს ჩვენ თვითონ დავწექით რა და მე თავი რო აწიეთ უნდა შეიძლება გავწექით და მიზეზი არის ცნობილი რამე არა არა არის ცნობილი არქეული მოსამართლის განეთყოტილებაა და ანუ ეგრე არ მოსულა რა მოსამართლის განეთყოტილება რაღაც მეგობრობა ჩამიშალა შემაშინა და იარაღი გამადონ არ მოსულა რა და არავის არ მოწოს ეს ფაქტი და მაგიტომ თქვი